სავანში დობისა ძვირფასოს მენელებო ფერისცვალების ტაძრის საკვირაო სკოლაში სიახლე გვაქვს. ჩვენ ვიწყებთ გადაცემათა ციკლს, რომლის მიზანია ადამიანებმა უფრო მეტი იცოდნენ საეკლესიო საკითხების შესახებ. უპირველეს ყოვლისა მოგილოცავთ საღვთგომო მარხვის დაწყებას, რადგანაც ვიმყოფები დიდი მარხვის პერიოდში. ამ საღვთგომო მარხვისა და მასთან დაკავშირებული საკითხების შესახებ ვისაუბრებთ. თქვენ შეგიძლიათ თქვენთვის საინტერესო ინფორმაციები, თქვენთვის საინტერესო საკითხები გამოგიგზავნოთ ფერისცვალების ტაძრის სამრევლოს Facebook გვერდზე ან ამავე გადაცემის კომენტარებში. დაგლოცეთ მამა. რადგან ჩვენ ვიმყოფები დიდი მარხვის პირველ შვიდეულში, თუ შეგიძლიათ გვითხრათ, რა არის, ანუ რით განსხვავდება და რით გამოირჩევა ეს სხვა შვიდეულებისგან და როგორ უნდა დაიწყოს ადამიანმა მარხვა? უპირველეს ყოვლისა ჩვენ აღვნიშნოთ, რომ დიდი მარხვა საერთოდ სხვა მარხვებისაგან განსხვავებული არის თავისი ტიპიკონით, თავისი სიმკაცრითაც. რაც შეეხება პირველ შვიდეულს, პირველი შვიდეული სხვა შვიდეულებისაგან განსხვავდება იმით, რომ პირველ შვიდეულში იკითხება ანდრია კრიტელის სინანულის კანონი. პირველ შვიდეულში აღესრულება წანდილის, იგივე კოლიოს კურთხევა. პირველი შვიდეულიდანვე ვიწყებთ ჩვენ ეფრემასურის ლოცვების კითხვას. საერთოდ უნდა ითქვას, რომ აი მარხვასთან დაკავშირებით ადამიანები ხშირად არ იწყებენ მარხვას იმის გამო, რომ ვერ ახერხებენ მოძღვართან მივიდნენ და ლოცვა-კურთხევა აიღონ. თუ ადამიანი პირველად იწყებს მარხვას, მაშინ მართლაც სასურველია, რომ მივიდეს მოძღვართან, შეეკითხოს მოძღვარმა, განუსაზღვროს მას ამ მარხვის სიმკაცრე, როგორ დაიცვას მარხვა. არ შეიძლება ადამიანმა თვითნებურად გადაწყვიტოს და მაგალითად აი დაიცვას პურზე და წყალზე იმარხულოს, ან ავადმყოფობის შემთხვევაში თვითონვე შეარბილოს ეს მარხვა. ამ შემთხვევაში კარგია, რომ ადამიანი მივიდეს მოძღვართან და შეეკითხოს. როგორც წმინდა ივანე ოქროპირი ამბობს, მარხვა არის წამალი, მაგრამ წამალი მაშინ არის სასარგებლო, როდესაც ადამიანი ამას ჯეროვნად გამოიყენებს. ახლა ჩვენ თუ შევავთ აფთიაქში და რომელი წამალიც მოგეწონება იმას დავლეთ, რა თქმა უნდა, ეს ჩვენთვის სასარგებლო არ იქნება. ჩვენთვის წამალი მაშინ არის სასარგებლო, როდესაც ექიმი ამას დაგვინიშნავს ჩვენი დაავადებების შესაბამისად. აქედან გამომდინარე, მარხვა თვითნებურად არ უნდა განუსაზღვროს ადამიანმა საკუთარ თავს, არ უნდა გაამკაცროს, ან არ უნდა შეარბილოს. სხვა შემთხვევაში, თუ ადამიანი მორწმუნეა და ტაძარში დადის, წინა მარხვას შეუნახავს, როდესაც მარხვა იწყება, ეს მისთვის უკვე ავტომატურად ლოცვა-კურთხევა არის. მას აღარ ჭირდება ხელახლა მივიდეს მოძღვართან და გამოითხოვოს კურთხევა. ბევრი ადამიანი შეიძლება ამის გამო ბრკოლდება და მარხვას ვერ იწყებს, იმის გამო, რომ აი ჯერ მოძღვართან არ მისულვარ და ლოცვა-კურთხევა არ ამიღიავდა. არ არის საჭირო ლოცვა-კურთხევის აღება, მას შეუძლია, რომ პირდაპირ დაიწყოს საუდგომო მარხვა. თუ შეგიძლიათ ანდრია კრიტელის კანონის შესახებ გვითხრათ რა? Ну, ანდრია კრიტელის კანონი პირველ შვიდეულის პირველ 4 დღეს იკითხება, ორშაბათიდან ხუთშაბათის ჩათვლით, დიდ სერობაზე, საღამოს. ამ კანონში წმინდა ანდრია კრიტელი, რომელიც იყო მე-8 საუკუნის მოღვაწე, არის კრეტის მთავარეპისკოპოსი იყო. ის გადმოსცემს სიღრმისეულად ადამიანის შინაგან მდგომარეობას, ადამიანის დაცემულ მდგომარეობას და ბიბლიური პერსონაჟების მაგალითების მოყვანით ის გვასწავლის, თუ როგორი ძალა აქვს სინანულს. ეს ერთი მხრივ ჩვენთვის არის დაგვანახოს ჩვენი დაცემული ბუნება, მაგრამ მეორე მხრივ დაგვანახოს ღვთის ძალმოსილება, რომ შეუძლია ამ ჩვენი დაცემული მდგომარეობის აღდგენა და გამოსწორება. ამიტომაც დიდ მარხვაში იკითხება ეს კანონი, რომ ჩვენთვის უფრო მეტად სინანულში მომყანებელი იყოს. თუ ადამიანი დაუშვათ ვერ მოახერხებს, რომ მოვიდეს და ტაძარში დაესწროს, არა, მას შეუძლია, რომ საკუთარ სახლში იკითხოს ეს სინანულის კანონი. იქ შესაბამისი დღეების მიხედვით არის გადანაწილებული და ამას ყველაფერს ციკში ნახავს და შეუძლია, რომ ილოცოს თვითონ. თქვენ ასევე ახსენეთ კოლიოს კურთხევის შესახებ. რასთან არის დაკავშირებული და რომელ დღეს იკურთხება? კოლიო, ეს უნდა აღვნიშნოთ ჩვენ, რომ
ზოგადად მიცვალებულისთვის არის კოლიო და ჩვენ ვიცით რომ პანაშვიძე ადამიანს მოაქვს წანდილი და აკურთხებს, მაგრამ აი პირველი კვირის პარასკევს რომ იკურთხება კოლიო, იგივე წანდილი, ხორბალი რომ იკურთხება, ეს დაკავშირებულია არა მიცვალებულის მოხსენებასთან, არამედ ერთ-ერთ ასეთ მოვლენასთან, რომელიც მეოთხე საუკუნეში მოხდა. მეოთხე საუკუნეში, როდესაც იმპერატორი იყო იულიანე განდგომილი, მან გადაწყვიტა, რომ აი იწყებოდა დიდი მარხვა და მან გადაწყვიტა, რომ ქრისტიანებისთვის ეს მარხვა შეებილწა რაღაცით, რომ დაერღვიათ ქრისტიანებს მარხვა და მან გასცა ბრძანება, რომ ნაკერპავის სისხლი, ანუ კერპისთვის შეწირული ცხოველის სისხლი გაეტანათ და ყველა სურსაც ანუ ვაგეზე ბაზარში რაც იყიდებოდა, ყველასთვის ეს სისხლი ეპყურებინათ, რომ ქრისტიანები ამას იყიდიდნენ, შეჭამდნენ და ნაკერპავის შეჭმა გამოუვიდოდათ, მიუხედავად იმისა, რომ მათ არ იცოდნენ ეს რა მოხდა, მაინც ამ უნებლიე ცოდვაში მაინც ჩავარდებოდნენ ისინი და იულიანე ფიქრობდა, რომ ამით ქრისტიანებს მარხვას დაარღვევინებდა და მაგრამ ადამიანის ჩანაფიქრი ღვთის წინაშე რას გახდება, იქ მოხდა ასეთი რამ. ერთ-ერთ მთავარეპისკოპოსს გამოეცხა და ჯერ კიდე 50 წლის წინ გარდაცვლილი მოწამეობრივად აღსრულებული დიდმოწამე თეოდორე ტირონი, რომელიც 306 წელს აღესრულა ქრისტეს ერთგულებისათვის, გამოეცხადა და ამცნო იულიანეს ეს ბოროტი ჩანაფიქრი და მან უთხრა, რომ ეთქვა ქრისტიანებისთვის, გამოეცხადებინა ქრისტიანებისთვის, რომ პირველი კვირის განმავლობაში არ ეჭამათ რამე ისეთი, რასაც ისინი ბაზარში იყიდიდნენ, არამედ მოეხარშათ ხორბალი თავთან ერთად და ეს ქონოდათ პირველ კვირას საკვებად. აი ამ მოვლენას უკავშირდება პირველი კვირის, პირველი შვიდეულის პარასკევ დღეს წანდილის კურთხევა. აი ამ მოვლენის გასახსენებლად არის, რომ მიუხედავად იმისა, რომ ქრისტიანებმა არ იცოდნენ ეს და უნებლიე შეცოდება იქნებოდა, ღმერთმა ამისაგან დაიცვა ისინი. თუ შეგიძლიათ ეფრემ ასურის ლოცვაზე გვითხრათ კონკრეტულად რომელ დღეებში და როგორ უნდა შესრულდეს? ეფრემ ასურის ლოცვა ეს ძალიან, ესე იგი, სინანულში მომყვანი ლოცვა არის და ძალიან მოკლეა, მაგრამ ძალიან ღრმა არის თავისი შინაარსით და კარგი იქნება, რომ თითოეულმა მორწმუნემ დიდი მარხვის განმავლობაში იკითხოს ეს ეფრემ ასურის ლოცვა. აი კონკრეტულად ეს როგორი კითხება? კვირას საღამოდან იწყება, შენდობის კვირის საღამოდან იწყება ეს ლოცვა და საღამოს ლოცვისა და დილის ლოცვის შემდეგ ყოველდღიურად იკითხება პარასკევს დილით ჩათვლით. პარასკევს დილით რომ წაიკითხავ, შემდეგ წდება. ახლა რატომ წდება? რატომ იკითხება მაინც და მაინც შუა კვირაში და არ იკითხება შაბათ კვირას? შაბათი და კვირა უფრო საზეიმო ხასიათისა არის. ამ დღეებში არც მძიმე მარხვა არ ხდება. აი ჩვენ ვთქვით, რომ პირველი კვირა არის მძიმე მარხვა, მაგრამ აქ არ იგულისხმება შაბათი და კვირა. მძიმე მარხვაში იგულისხმება, რომ ორშაბათიდან პარასკევის ჩათვლით არის მძიმე მარხვა. შაბათი და კვირა უფრო საზეიმო დღეებია და ამ დღეებში ეს სინანულის კანონი არ ეგება, რომ წაიკითხოს ადამიანმა და კვირა საღამოდან ისევ გრძელდება. საერთოდ შაბათს და კვირას მძიმე მარხვა არ შეიძლება, გარდა ერთი შაბათისა, ეს არის დიდი შაბათი, რომელიც აღდგომის წინა დღე არის. მხოლოდ და მხოლოდ ამ დღეს შეიძლება მძიმე მარხვა. მაგრამ ახლა აქ ისიც უნდა ვთქვათ, რომ აი რაც თავში ვთქვი, გავიმეორე, რომ ზოგჯერ ადამიანი მოდის ტაძარში და ეს განსაკუთრებით ახალ დამწყებს შეჩვევია ხოლმე, რომ უნდა რომ ბევრი გააკეთოს, აი ბევრი მარხულოს, ბევრი ილოცოს, მაგრამ ჯობია რომ მიიყვეს ეკლესიის ლოცვაკურთხევას, როგორც არის დადგენილი, მძიმე მარხვა შეინახოს ის. და სხვა შვიდეულებში უკვე მძიმე მარხვა იქნა მხოლოდ ოთხშაბათსა და პარასკევს. როგორც მორწმუნე საზოგადოებისთვის ცნობილი საღვთო მარხვის თითოეული კვირა რაიმე საეკლესიო მოვლენასთან ან დიდწმინდასთან არის დაკავშირებული. თუ შეგიძლიათ რაიმე გვითხრათ? დიახ. აი, როდესაც დიდი მარხვა იწყება, თითოეული კვირა დაკავშირებულია მართლაც ამ თუ იმ მნიშვნელოვან საეკლესიო მოვლენასთან ან რომელიმე დიდწმინდასთან. აი, მაგალითად, ახლა რომ კვირა დღე მოვა, ამას ეწოდება მართლმადიდებლობის ზეიმი. მართლმადიდებლობის ზეიმი და
ჩვენ ამას შემდგომ განმარტავთ რაც არის. მეორე კვირა ეს არის თხოვმე წმინდა გრიგოლ პალამას ხსენება. ეს არის ერთ-ერთი ათონელი დიდი მამა, რომელიც იყო თესალონიკის მთავარეპისკოპოსი. მესამე კვირას ეკლესია მოიხსენებს ჯვრის თაყვანის ცემას. მეოთხე კვირას აღინიშნება ხოლმე ღირსი ივანე სინელის ხსენება. ივანე კლემაქსი ზოგი ასედაც მოიხსენებს, რადგან მას აქვს დაწერილი სახელმძღვანელო ბერებისთვის და არა მარტო მათთვის, რომელსაც ეწოდება სათნოებათა კიბე, რომელიც 30 საფეხურისაგან შედგება. მეხუთე კვირას ეკლესია მოიხსენებს ხოლმე ღირს დედას მარიამ მეგვიპტელს და ეს კვირა არის იმედის დღე, შეიძლება ასე ვთქვა, ცოდვილთათვის იმედისა და ნუგესის დღე, რადგან მარიამ მეგვიპტელი იყო თავდაპირველად ძალიან დიდი ცოდვილი, მაგრამ მან სინანულის გზაზე გადაწყვიტა შედგომა და ღმერთიც მოწყალე იქნა მას და მან თავისი ძალიან დიდი გულმხურვალებით და ღვთისადმი სიყვარულით განიცმინდა სული ძალიან ისეთი მკაცრი მოღვაწეობით. რაც შეეხება მეექვსე კვირას, თუმცა ჯერ მეექვსე შაბათზე ვთქვათ, ეს შაბათი არის ხოლმე ლაზარეს აღდგინების შაბათი, ხოლო მეექვსე კვირა არის ბზოგის დღესასწაული, ანუ მაცხოვრის შესვლა იერუსალიმში. ასეც უნდა ითქვას, რომ დიდი მარხვა შეიძლება ჩვენ დავყოთ სამ ეტაპად, სამ პერიოდად. ეს არის მოსამზადებელი პერიოდი, რომელიც წინ უძღვის უშუალოდ დიდ მარხვას, იქნება ეს მეზერისა და ფარისევლის კვირა, უშუალოდ უძღვების კვირა, იქნება ეს საშინელი სამიჯავროს ხსენება და ბოლო უკვე მიტევების იგივე შენდობის კვირა, როდესაც ეკლესია მოიხსენებს ადამის განდევნას 60-დან. ეს ერთი ნაწილი. შემდეგ არის უშუალოდ ეს 40-დღიანი მარხვა, რომელიც მთავრდება ლაზარეს შაბათის წინა დღეს. ახლა ჩვენ კი ვიცით, რომ ეს მარხვა დაახლოებით ეს 48 დღე გრძელდება, მაგრამ ეს არ არის 40-დღიანი მარხვა. 40-დღიანი მარხვა მთავრდება ლაზარეს შაბათის წინა დღეს და ის კიდე ცალკე მდგომია ლაზარეს შაბათი, ბზობა და ბუნების შვიდეული. ეს კიდე მესამე ნაწილი არის. როგორც თქვენ თქვით, დიდი მარხვის პირველი კვირა მართლმადიდებლობის ზეიმად მოიხსენიება. კარგი იქნება თუ გეტყვით, რას ნიშნავს და რას უკავშირდება ეს სახელი. ჩვენ მსოფლიოს ეკლესიის ისტორიაში ვიცით 7 მსოფლიო საეკლესიო კრება. და აი მე7 მსოფლიო საეკლესიო კრება, რომელიც 787 წელს ბითვინის ქალაქ ნიკეაში გაიმართა, უკავშირდებოდა ხატ თაყვანის ცემის აღდგენას. ჩვენ ვიცით, რომ ბიზანტიაში გავრცელებული იყო ერესი, ცრუსწავლება, რომელიც უკავშირდებოდა ხატ მებრძოლობას. Ну, ხატებს ანადგურებდნენ, წავდნენ, ტაძრებიდან ფრესკებს ფხვევდნენ და მათ ნაცვლად კი ნადირობისა და რაღაცა ბუნების სცენებს ხატავდნენ. და ეს ძალიან დიდი უბედურება იყო ქრისტიანთათვის, ეს დაახლოებით 100 წლის განმავლობაში გრძელდებოდა. და უკვე საბოლოოდ, აი 842 წელს მოხდა აღიარება ხათაყვანის ცემისა. ჯერ მაშინ მე7 მსოფლიო კრებას 787 წელს, მაგრამ ამის შემდეგ კიდე გრძელდებოდა ეს ხატმებრძოლეობა და საბოლოოდ 842 წელს დედოფალმა თეოდორამ შეკრიბა ადგილობრივი კრება და აი აქ დადგინდა ხათაყვანის ცემა და ეს იზეიმა ეკლესიამ და ამას ეწოდება მართლმადიდებლობის ზეიმა. აი ხათაყვანის ცემის აღდგენას უკავშირდება. ზოგადად უნდა ითქვას, რომ ხატს ჩვენ თაყვანს ვსცემთ არა საღებავსა და იმ მასალას, რითაც ეს ხატი არის შესრულებული, არამედ ჩვენი თაყვანის ცემა ადის იმ პიროვნებაზე, ვინც ამ ხატზე არის გამოსახული. თუ ჩვენ თაყვანს ვსცემთ მაცხოვრის ხატს, ამით ჩვენ თაყვანს ვსცემთ თავად მაცხოვარს და არა იმ მასალას, რითაც ეს ხატი არის დამზადებული. ისე რომ ხატის თაყვანის ცემა ადის მის პირველ სახეს და ამიტომ ჩვენ მას თაყვანს ვსცემთ. აი ამას უკავშირდა მართლმადიდებლობის ზეიმი. სანამ გადაცემას დავასრულებთ, თუ შეგიძლიათ 40-დღიანი პანაშვიდების შესახებ რომ გვესაუბროთ. დიახ, მარხვის დროს, ესე იგი დიდ მარხვის საავადმყოფო მარხვაში ყოველდღიურად აღესრულება პანაშვიდების მიცვალებულთათვის.
და მორწმუნე მრევლს შეუძლია რომ სახელები ჩამოწეროს დატოვოს ტაძარში და მის მიცვალებულებს მოიხსენებენ. უნდა ითქოს რომ მოსახსენებელში უნდა ჩავწეროთ ისეთი მიცვალებული, რომელიც იყო საეკლესიო წესით დაკრძალული, ანუ რომელსაც წესი ჰქონდა აგებული. Ну, ასეთი რა თქმა უნდა არ იქნებოდა არც ღვთისმგმობელი და არც თვითმკვლელი ასეთებისთვის, რა თქმა უნდა, საეკლესიო წესის შესრულება არ შეიძლება, გარდა იმ შემთხვევებისა, თუ დაუშვათ რაიმე ფსიქოლოგიური პრობლემა ჰქონდა და შეურაცხყოფილი იყო ეს ადამიანი და ამას სამედიცინო დასკვნა ჰქონდა. ასევე უნდა ითქვას, რომ ამ მოსახსენებლებში არ უნდა ჩავწეროთ ის სახელი რაღაცა, რომ ჩვენ უბრალოდ გავგიგია. აქ სასურველია და კარგია, რომ ჩაიწეროს ნათლობის სახელი და არა რაღაცა მოფერებითი სახელები, რომელიც სამწუხაროდ ხშირად ხდება ხოლმე. ასევე აქ უნდა ვთქვათ, რომ დიდი მარხვის მეორე, მესამე და მეოთხე შაბათი არის მიცვალებულთა ხსენების დღე. და ყველა მოქმედ ტაძარში წირვის შემდგომ აღესრულება დიდი პანაშვიდი და მორწმუნეს შეუძლია რომ მივიდეს, თავისი მიცვალებული მოიხსენოს, თუ სურვილი ექნება საკურთხი მიიტანოს ტაძარში, აკურთხებინოს სასულიერო პირი ყველას ერთად აკურთხებს და მას შეუძლია რომ ეს საკურთხი წამოიღოს სახლში, შეუძლია რომ გაჭირვებულებს დაურიგოს, ან სულაც ტაძარში დატოვოს. მადლობა სუხდით მამა ვასილს ამ საინტერესო საუბრისთვის. თქვენ კი შეგახსენებთ, რომ თქვენთვის საინტერესო შეკითხვები შეგიძლიათ გამოგვიგზავნოთ როგორც პირად შეტყობინებაში, ასევე ამავე გადაცემის კომენტარებში. მშვიდობიან საღამოს გისურვებთ.